ნუც გადაუხადო მადლობა ამ შემთხვევაში ქართველ ბიზნესმენებს ვგულისხმობ, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ტრამპის ორგანიზაციას ამ გადაწყვეტილებისთვის, მაგრამ აი ამ ბიზნესმენებს მინდა მადლობა გადაუხადო პირველ რიგში, რომ მათ ეს შეძლეს და მართლაც მაქვს პატივი მათთან, თითოეულ მათგანთან თანამშრომლობის და მინდა ვთქვა, რომ მათ გააკეთეს ისტორიული საქმე. აი ამ ადამიანებმა, რომლებიც აქ ფოტოზე არიან, გააკეთეს ისტორიული საქმე. ეს არ არის მხოლოდ ბიზნეს გადაწყვეტილება. ეს არის უმნიშვნელოვანესი გადაწყვეტილება ჩვენი ქვეყნისთვის. გადაწყვეტილება, რომელიც დაკავშირებულია მართლაც ქვეყნის მნიშვნელოვან წილად საინვესტიციო, ეკონომიკურ და აღარ შევალ პოლიტიკურ ჭრილში, თუმცა მინდა რომ მოვიკითხო იზოლაციის მომხრეები აქედან თმილად ამ შემთხვევაში, მაგრამ მაინც ეს არის წმინდა ქვეყნის ყველა ტიპის ეკონომიკურ ბიზნეს პოზიციონერების სრულიად სხვა დონეზე გადასვლა. და კიდევ ერთხელ, როცა ჩვენ ვსაუბრობთ ინვესტიციაზე, როცა ჩვენ ვსაუბრობთ ამ მასშტაბის ინვესტიციაზე, ჩვენ არ უნდა დაგვავიწყდეს არც ერთ შემთხვევაში, რომ ამ ინვესტიციას ტრამპ ტაუერის მშენებლობას საქართველოში მოაქვს უდიდესი ცოდნა, უდიდესი განათლება, უდიდესი გამოცდილება და ახალი ტექნოლოგიები სამშენებლო დეველოპერულ ბიზნესში. დიახ, ამ ყველაფერს არ უნდა შევხედოთ მხოლოდ როგორც მართლაც ალბათ ასეულობით მილიონის ინვესტიციას, რომელიც დაზუსტდება და რომლის შესახებაც მეტ ინფორმაციას გავიგებთ. ამას უნდა შევხედოთ როგორც უდიდესი ცოდნის, გამოცდილების, განათლების, ტექნოლოგიების შემოსვლას საქართველოში და ადამიანური კაპიტალის სრულიად სხვა დონეზე გადასვლას აქ და ამ სფეროში. შემდგომი დიაგრამა თუ შეიძლება, სადაც ასევე მინდა სწორედ ვნახოთ ჩვენ ერიკ ტრამპის შეფასება, რომელიც არის დაკავშირებული სწორედ საქართველოსთან და საუბარია ტრამპ ტაუერ თბილისზე. დიახ, პირდაპირ ციტირება ხდება ტრამპ ტაუერ თბილისის და მართლაც ბედნიერი ვარ, რომ მსოფლიოში არის გამორჩეული ქვეყანა საქართველო, მისი დედაქალაქი, სადაც იქნება ტრამპ ტაუერი განთავსებული და დიახ, ამ შემთხვევაში საუბრობს, რომ საქართველოსთვის გლობალური რეპუტაციის მქონე ხარისხის შემოთავაზება შეგვიძლია. დიახ, გლობალური რეპუტაციის მქონე ხარისხი. ჩვენ ტრამპ ტაუერთან დაკავშირებით ძალიან ვრცელ ანალიზს შემოგთავაზებთ, ძალიან დეტალურს და უბრალოდ მართლაც, როდესაც არ ვიცი, პირველად ვკითხულობდი მრავალი წლის წინ ტრამპის ბიოგრაფიას, იფიქრე ჩემპიონივით, დიახ, ეს არის ჩემპიონივით ნაფიქრი გადაწყვეტილება, რომელიც მართლაც ჩემპიონებივით შეასრულეს ქართველმა ბიზნესმენებმა, რომლებიც არიან აი ამ სფეროში წარმოდგენილი. მოკლედ, წარმატებას ვუსურვებ საქართველოს კიდევ ერთხელ და ჩვენ კიდევ ერთხელ, ჩვენი ქვეყანა კიდევ ერთხელ ამტკიცებს, რომ სრულიად სხვა დონეზეა გლობალურ პოზიციონირებასთან დაკავშირებით.